Dopo di soldi, non piango da questa cosa, che la scala va a essere problematica da questa cosa. Come la Zalinska? Adesso lo so vedere. Allo. Ora giuro. La sale mi sa da casare. Ne şefti Kur'anlaşkara olan siz takayabiliyor ya. Samkara o. Tavar zamat yolu tanış olduk ismini. Bu şefti ekip edip ayı var lafı ki bir doğru. Şef adresi ne kadar şey biter. Problema şey bitmez. Tankaya bulunma. Sizler brali masakını buluyor. Ağızda savara uldu. Turogur çekilsin buluyor. Mas çalık önü ben buralı soru mutlu. Tesaris orası uzak tepkime tepkime mutlu. Bir ölü nakili raz haris sevgi. Diğer ales ukanın şeyine şeyine kuva araba da orası mesela mutsuzun kulis mi öyle nasıl? Es bat isim yapıyor ben am muhlep bir kaldı bir sakın yapar mı ama ben sakın iş yapsın nasıl kuran başka arabas mı bu yolda açıda hani yaradı ya narkotikin mi diyor? Ve tabeci de bir de tartışma bir şey mi diyor ya? Ekvalı gitrat olun mas artsetti konuda da arts mi oraya? Ben Twitter'da tuvar kapsam kadar test. Rosat konuda antarts man polut utamte arts kitso da tu restüsi koda kaya buli şimdi çoğun iş çasulu izda inisiyatif iz gamu çoğun iş şimdi kolu da atsın biz masum kurne mas konuya narkotik de yaragi onları izin mas parti ula tuvalita çarın yakıps. Arz dalı kumdumları ulaşı da arz dalı kumdumları ulaşı. Ես արիս կարի տակայավիսա դա պիրադի չխոգիս ոտմիր, ազես տավիստավատ իս արմուած էր սխելս եմ իտով աղնիշունլի ոգումի, արշե ուտգենի ատ շետ գենիլի ոտրոսվերը, սապոսով նորվետիս ուկեշի դարգովիտ, Ik okmi šedgenili, apsolutno shvat gilze da čacerili, a shvat gili, arnušuli okmi mamuka s tvalcin arče udgenija da mamuka marcico da mokmi šesahe, da sato, apsolutno dara pri šesahe varico da. Evo, ramo da še mogu reći, adre, aj se še vrgan periodi, su iko, ese termini čadeva, čadeva, čadeva. Mašin realurat, alba čadeva s hrvo da je mi toro, ragac mi, skuat, aj, aj, sad telefon. Uvam telefon, s ča udevden, či beši, amo ugevden da, ama se zahodne čadeva, či se čadeva uli samo geba. Sekva, ar čadeva, sad ću da ar samo geba, je mi toro. Mi, s taka je bule, sad tu tarna hulot, ši adgenen, ops, taka je sada pirade čreges, ops, ik čaceren, rac matu da ti imas, rac matu i sasur uvelija, šendek, da lukave nam niteps, an nitierevas, rac, unda, torom, miakeron, takavebuls da takavebuli piri arts nakhulobs amas dailuka ar dailuka raniti iqo rogor iqo izegi adamianis bedi tsqdeba ramodenime gverdiani paradina kagavlit romeli cheuzlia sheadginos nebismierma upleomosilma pirma da sasamartloshi gamodis igive shemdgeni piri motsmisakhit da samtsukharot kanoni mat utskhadebs izegi magal dobas და პოლიციის თანამშრომლების ჩვენება სიტუაციაზე და სულ პარატინა ქაღალდი და ერთი პოლიციის თანამშრომლის ჩვენები შეიძლება ადამიანი გავიდეს 15 წელიწადის ციხეში. ეს არის საშ და თვითონ პატიმარი თუ არის ნაცემი და თვითონ რასაც ხადებს ცემ. თვითონ ბურა ლაშქარავამ დააცხადა ჩემთან საუბარში ის დაკავების დროს ძალიან სემეს მიუხედავად იმისა ბურა ლაშქარავას არ გაუწევია წინააღმდეგობა და პარადოქსი იქ არის რომ მათ ოქშიც უწერია, დაკავების ოქშიო მას წინააღმდეგობა არ გაუწევია. კი პოლიციის თანამშრომელს აქვს ძალის გამოყენების უფლება, კანონი ანიჭებს მას ამ უფლებას, თუ კი არის გადაუდებელი აუცილებლობა. თუ კი შენ ოქში მიწერ მე, რომ მას წინააღმდეგობა არ გაუწევია, მაშინ რა საჭირო იყო მის მიმართ ძალის გამოყენება. ამას არ ქვია ძალის გამოყენება, ეს არის უკვე მისი ფიზიკური შეურაცხყოფა. ისე იგი ის არც უარ ყოფდა მან პირდაპირ თქვა როდესაც ის ნარკოლოგიურში გადაიყვანეს მე თვითონ დავესარი ამ საგამოძიებო მოქმედებას მან თქვა რომ კი მე ვარ ნარკოტიკული ზეგავლენის ქვეშ იმიტომ რომ მე დაკავების დროს კლავში გამიკეთეს ნემსი და შემიყვანეს ინექცია ისე იგი მას შეუყვანეს ნარკოტიკული ნივთიერება ეს ალბათ იმიტომ რომ გაემყარებინა თითქოს და ეს ნარკოტიკული ნივთიერება შეემყარებელია პარადოქსი რა არის ამდენი ხანი ადამიანი გაიძახის რომ მემუქრებია
ჩემი დაჭერა უნდათ, ეს უნდათ მოკლით მემუქრებიან, იარაღის ჩადებით მემუქრებიან, ამას მემუქრებიან, ადამიანმა ესე იგი იცოდა მას რა საშროება ელოდა. სუამის განცდა ჰქონდა, რომ მის მიმართ არ გახორციელებულიყო ისეთი რამ, რასაც ის არ დაიმსახურებდა თავისი ქმედებით. და ამის შემდეგ, როგორ წარმოგიდგენია და როგორ დასაჯერებელი ადამიანმა, რომელმაც იცის, რომ მის მიმართ შეიძლება ყოველთვის განხორციელდეს რაღაც ქმედება, ის დაიწყებს ქალაქში იარაღის იარულს, დაიწყებს ნარკოტიკის გადებას და მით უმეტეს არამარტო გაიგეთებს ნარკოტიკს, არამედ ჭრის, სავსეს ჩაიდებს ჯიბეში. ეს რომელმა მოსამართლემ უნდა გაითვალისწინოს ან დაიჯეროს, ამას ჩვენ გვიჩვენებს ახლა რაც სასამართლო პროცესი, რომელიც შედგება, ჩვენ მაქსიმალურად ვეცადებთ შეგვეგროვებინა აბსოლუტურად ყველა მტკიცებულება, რომელიც უარყოფს იმ აბსურდულ ბრალდებას, რაც რისი წარდგენასაც აპირებენ, აი გვაქვს ახლა ჩვენ აი მტკიცებულებები და ახლა ჩვენ ვაპირებთ წასვლას სამეგრელოს ზემო სვანეთის საფარეო მთავარ სამმართველოში და წარვადგინოთ აი ეს მტკიცებულებები, რომელიც ფაქტიურად აქარწყლებს და ნებისმიერ მოსამართლეს ნათლად დაანახებს, თუ რა საქმესთან აქვს მას საქმე და რა საქმესთან დაკავშირებით უნდა მიიღოს გადაწყვეტილება და მაზე იქნება დამოკიდებული, ის მიიღებს კანონიერ გადაწყვეტილებას, თუ გააგრძელებს იმ კანონობას, რაც უკვე ჩაიდინა პოლიციის თანამშრომლებმა გურამ ვაშკარავას მიერ. რაც უნდა გახდეს სამაგალითო განხილვის საგანი, იმიტომ რომ ჩვენ წინა მთავრობის მუშაობაზე და საერთოდ წინა მთავრობაზე იმიტომ ვთქვით, უარი, რომ ხდებოდა ესეთი სიმახინჯეები. და თუ კი დღეს უარესი სიმახინჯე მოხდებოდა, უკვე მოხდა გურამ ლაშქარავასთან დაკავშირებით, უკვე ფაქტი სახეზეა, ადამიანი დაჭერილია იმ ნივთისა და ნივთიერების გამო, რომელიც მას ფაქტიურად. თუ ესეთი სიმახინჯეები გაგრძელდება და როგორც ვატყობ, ეს გრძელდება, ეს არის საშინელება და ეს იქნება ნამდვილად ტრაგედია. არა მარტო გურამ ლაშქარავასზე, არამედ მთელი ქვეყნის, იმიტომ რომ ანალოგიური პრობლემა შეიძლება შეექმნას და აუცილებლად შეექმნება ნებისმიერ მოქალაქეს. ახლა უბრალოდ ქუჩაში დამდგარი აი არიან თვითმხილველები, რომლებიც ლაპარაკობენ, რომ არაფერი ქუჩაში იდგა ადამიანი, ნიც მივარდნენ, დააგდნენ ძირი, დაუწყეს ცემა და ჩაკუჭენ მან. წარმოიდგინეთ ადამიანი, რომელიც ამდენი თვის განმავლობაში ყოველთვის განიცდიდა ზეწოლას პოლიციის მიმართ. ჩვენ ამის შესახებ რამდენი ხანია გავაკეთეთ განცხადება, ვაკეთეთ განცხადება. არის კონკრეტული ადამიანები, რომლებიც ამბობენ ამას, რომ უნდათ ლაშქარავას დაჭერა. მას რამოდენიმე ჯერ შემოუთვალენ, მოვიდნენ, გააფრთხილენ კიდეც, რომ უნდათ შენი დაჭერა იარაღის ჩაგდება. ის რაც მათ ვერ გააკეთეს სხვა ადამიანის ხელით, თვითონ მათ პოლიციამ შეწყდეს რაღაც აბსურდული ბრალდება, თითქოს ქუჩაში ადამიანი, რომელიც მუდმივად მოთვალყურობის ქვეშ ის და აი ისმის ლოგიკური კითხვა, რომ ის ადამიანი ქუჩაში დაჯდებოდა იარაღით ხელში და ნარკოტიკირობ ჯიბეში ედო, ეს ხომ აბსურდული ბრალდება. ეს უკვე პირველი შემთხვევა არა, ეს დღეს ამჟამადაც იმ აბსურდული ბრალდებით აიყვანეთ, რითაც აიყვანეს წინად, რომელზედაც მისცენ რაღაც 6 თვე თითქოს შეთანხმება, რომ გააკეთეს სასჯელთან. როდესაც ჩვენ დავილაპარაკეთ ამის შესახებ და მე ველაპარაკე პირადად ჩვენ პროკურორს და უთხარი, კი ბატონო, თქვა და შევთანხმდით ჩვენ ამ სასჯელზე, შემდეგ რა იქნება? არაფერიც არ იქნება. ლაშქარობა ჩვეულებრივად გააგრძელებს ცხოვრებას მის ქალაქში. აი რა მოხდა ამის შემდეგ? ადამიანს, რომელსაც არაფერი არ დაუშავებია, აი თუნდაც ერთი ადამიანი მოიყვანონ და თქვან, რომ აი ლაშკაროვა დადიოდა იარაღით, ან ლაშკაროვა ავიწროებდა ვინმეს, ან ლაშკაროვა ვინმეს მიუვარდა, ან შეურაცხყოფა მიაყენა. ბავშვაძის ქუჩაზე მეგობრის ბავშვი სასაფლაოდან და წინ გადამიღობა მანქანამ გზა და გაჩერდა ეს მანქანა, იყო ვერცხლის ფერი კოლფში, გაჩერდა და გადმოცუნდა 6 შეიარაღებული პირი, იარაღები ჰქონდათ, პისტოლეტები. ხო და იგი ის მეორე ნაპირზე გადახდნენ და ვინცხას ეცენი დაანარცხეს ის და ჩატენეს მანქანაში. ხო და იქ სხვა არაფერი აღარ დამინახე, უბრალოდ ხდებოდა. გააქანეს ეს ბიჭი უცებ ვიციო იქიდან. და მე მეგობარმა მითხრა, რომ ეს იყო მამუხა ლაშქარი. ან თქვენ არის ვერ დაინახეთ? მე ვერ დავინახე ეს ეცენი, ექვსვე დაანარცხეს ის მიწაზე და ეს ჩატენეს მანქანაში. და იქ ადგილზე თუ მოხდან რაიმე ჩხეკ, აი რამდენი ხანი ხდებოდა? არა, უცებ გადმოცდა მანქანა ის ბიჭი, ის და იქ ეცენ იმ წუთში, დააცენეს ჯერ ძირს,
ექსნაპირონება მე უცებ ბოდიშს. ანუ რამე დოკუმენტები შეიძლება ჩხრეკა? არავითარ, არავითარ, რასაც წამებში მოხდა უცებ გადაცვლა მანქანიდან ეცენ ამის და ჩადენს მანქანაში. და წინააღმდეგობას უწევდა თვითონ ეს ადამიანი? აი რამეს თუ ეუბნებოდა ვთქვა? არავითარ, არეუბნებოდა, არავი რა თქმა აცალეს ექსპირონება რო ეცა და ჩადენს მანქანაში. მოვდიოდეთ სასაფავო და აზმეგეს კოჩიდან გადმოვედით, მერე გადმოვედით ჭავჭავაძის ქუჩას. როცა მანქანა ჩაგვიქროლა. ჩაგვიქროლა ცხრისფერი მანქანა იყო. მე მანქანაში ამბობდი და რო ჩაგვიქროლა. ნახე ახლობელი იყო, ჩემი ნახე რომ ტრეილერი იყო მანქანა იყო ბიჭის და უცებ ვიცანი კიდევ მამუკა იყო. ჩამოვიდნენ, ესენ გოუჩენ, უცებ ჩამოვიდნენ და არ შეუკითხიათ არაფერ მამუკაზე, ესე ეიყვანენ, დააგდნენ, რა ვიცი, მე გინება ერთი ამბავი და შეაგდნენ მანქანაში, ჩვენ ვერც მივასტარეთ იქამდე მისა. და ისე თქვა, რაიმე თუ განუმარტეს იქვე, ან ოქმი თუ შედგა. არაფერ, იქ უცებ ყველი და ერთი ამბავი და ესაც ორი წუთის არ გაგრძელებულა ამბავი. არაფერებო მათ ან ჩხრეკანდი თუ ამოიღეს რა? არა, ეცხრეკა. და თქვენ მანქანის გაჩერებიდან და პოლიციელების გადმოსვლიდან მის წაყვანამდე მთლიან ამ პროცესს ესწრებოდით? ქალაქის გამოცე ხო. ჩასანაში შეადგენ ჩადგენ. ბიზნესმენთან და ალბეგის ქუჩას ზახში და გამოვიდი. საცხა 8 საათიდან 9-ის ნახევარი იყო რა, ასე ამ მომენტში მოვიდა მანქანა. მოვიდა გადმოვიდნენ შეიარაღებული გრაჟდანი ფორმით ხალხი რა. ანუ ეს ისდა რა, ეს ვიცანი ახლა ეს მამუკა. ისდა და მოვიდნენ ხელ და დააგდნენ და ანაცხენ მიწაზე. და ხმა დაუწყენ რა. მე რაღაც არ მომეწონა რომ ხმა დაუწყენ მივედით. ანუ გრაჟდანი მოგნა თუნე პოლიციელები შეიარაღებული იარაღები ჯიბეში და ჩან. და თვითონ თუ ეუბნებოდნენ რამეს თქვათ მიზეზი რა იყო ან რა? არაფერი არა, არაუხსნენ არაფერი პირდაპირ. ისდა გამოიყვანენ ცემენ და აღდგენ გემოთ შეაჯდა ხალხი. და ამ სკამზე მარტო იჯდა ლაშქარავა თუ ვიღაცები თანახლდნენ მას? და არ მარტო იყო.